Bitnebobis Romish Chimigan Paravan Opelis Adam Mokala Caves Paravan Mustopelis Space Ups at Hurabi Esaris Ukano Noga Sadat KJ Damishka Sikheshi Arian Holo Play Police Helicopter Titans at the Kitao Supalia Trenamas Arma Whitman ადამიანებს, რომლებიც ყოველ გააპროტესტებენ ნებისმიერი სახის ძალადობას სისტემის სახელ ადამიანებზე. ჩვენ ვართ მოქალაქეები, რომლებიც აღარ დაუშვებთ იმას, რაც აგაგეხდებოდა ქვეყანაში. აღარ დაუშვებთ, რომ ჩვენ მოქალაქეებს პარავდნენ, ვარდნებდნენ მეგობრებს, ვარდნებდნენ სახლებს, ვარდნებდნენ თავისუფლებას, ვარდნებდნენ ყველაზე ძვირფას. სიცოცხლესაც კი და ეს ჩვენ ნახეთ, ეს ჩვენ ნახეთ სტურუას შემთხვევაში, ეს ჩვენ ნახეთ აბზიარის შემთხვევაში და ეს უნდა დაძლიერდეს. დღეს მე ვუყურებ მოქალაქეებს, რომლებაც სიარგად იციან, რას ნიშნავს სამოქალაქო ერთიანობა, რას ნიშნავს სამოქალაქო სოლიდარობა. სამოქალაქო ერთიანობა, რომელსაც წლებია ერთვის სისტემა, რომელსაც ცდილობს, რომ დაამცროს სისტემა, მაგრამ არა, მათ ავიწყდებათ ერთი ძალიან მარტივი კანონი: რაც მეტია წმეში, მით უფრო მეტი იქნება წინააღმდეგობა. დიახტარიდან წინააღმდეგობის შედეგია ჩვენი ამდენი ადამიანის შეწუხება, სწორედ ამის შედეგია და ჩვენ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, იქ სადაც ნახავთ უკანონობას, ვიდგებით მის აღსაყრელად. არ აქვს მნიშვნელობა, იქნება წვიმა, იქნება თოვლი, იქნება ქარი. ჩვენთვის არ არსებობს წვიმა და თოვლი და ქარი. ჩვენთვის არსებობს ერთადერთი ღირებულება, ეს არის ადამიანი და ეს არის თავისუფლება. დღეს ჭირათ გუშინდელიდან მოკვლებული ვისმენით რამოდენიმე სახის კრიტიკას იმაზე, თუ რატომ ნარკოპოლიტიკა და რატომ თეთრი ხმაურის მოძრაობა. დიახ, მიშკას და გიორგის ამბავი არ მხოლოდ ნარკოპოლიტიკის ამბავი და ნარკოპოლიტიკა შეგვიძლია ვთქვათ, მარის მიზეზი ან მეორე ხარისხოვანი მექანიზმი, უფრო სწორად ბეკეტი, რომლითაც მათი დაკავება მოხდა. მაგრამ ვერსად, მეგობრებო, ვერ ნახავთ ისეთ ნარკოპოლიტიკას, როგორიც არის საქართველოში. და ჩვენ არ გვაქვს არანაირი ილუზია, რომ ამ ნარკოპოლიტიკის პირობებში არ განმეორდება მიშკა, არ განმეორდება გიორგი, არ განმეორდებიან აბზიანი და სტურუა. ჩვენ კი ამას არ ვარ. აშკარად ამიტომ ხმაური. სწორედ ამიტომ ხმაური. თავზე იწვია სისტემის წნეში, ვის თავის თავზე გამოცადა ბოროტება, ვის დაკარგა მომავალი, ვის დღეს ზის ციხეში და ელოდება ჩვენს ხმას, ელოდება ჩვენს ხმაურს. და ბოლოს, მეგობრებო, მინდა რომ გავაჟღერო აქციის სამი მთავარი მოთხოვნა. პირველი, დათავისუფლდნენ პატიმრობიდან სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებისთვის დევნილი გიორგი თეთრია და მიშკა ფალიაშვილი. პასუხისგებაში მიეცენ ნარკოტიკული საშუალების ჩამდები პოლიციელები. დამოკიდებების დამკვეთი მაღალჩინოსანი პირები. ადამიანები, ვისაც
ის რომ KJ და ბიშკამ მათი ნაბილი სახე დაანახეს. მოთხოვნა მეორე. ნარკოპოლიტიკის დაუყოვნებლივი რეფორმირებისათვის პარლამენტმა დაჩქარებულად მიიღოს ნარკოპოლიტიკის ეროვნული პლატფორმის მიერ მომზადებული საკანონმდებლო პაკეტი. ცვლილებებს ელოდება 2700 პატიმარი ციხეში და მათი ოჯახის წევრები გარეთ. და მესამე, ჩვენ არ გვაქვს იმის ილუზია, რომ ამ პოლიციის პირობებში საზოგადოებაში იქნება თავისუფლება. ამიტომ მოვითხოვთ პოლიციის რადიკალურ რეფორმას. ჩვენ არ გვჭირდება პოლიცია, რომელიც არის სამართალდამხვევი, ჩვენ გვჭირდება სამართალდამცავი სტრუქტურა. მეგობრებო, რაღაც ახალი ამბავი არის და თუნდა რომ ეხლა გაგვაგებინოს ჩვენმა მეგობარმა დავით სმოლიანმა. მეგობრებო, ეს ესაა შემოწმობილესო. გადამოწმობა ჭირდება, რა თქმა უნდა, პრემიერ-მინისტრმა კვირი გაშონა, გააკეთა განუხმაურება ჩვენ აქციაზე და მიმართა პარლამენტს, რომ საფად დაიწყოს მუშაობა იმ კანონპროექტზე, რომელსაც ნარკოპოლიტიკის ამბავი. დაპირებებამდე და დაპირებების შესრულებამდე ჯერ კიდევ გვაქვს დრო, ამიტომ სიხარული ბუნებრივია, არის რელევანტური, მაგრამ ჯერ წინ არის ყველაფერი. ჩვენი კონსოლიდაცია უნდა იყოს ბოლომდე ერთიანი და ჩვენ უნდა ვიდგეთ ისე, როგორც გეოთ დღეს. ახლა კი მინდა სიტყვა გადავცე ერიკას, ბიშკას მეუღლეს. ივესალმოთ ყველა. Mamatoma, everyone. My name is Erica Copeland, but most of you know me as Rika. I'm Mishka's wife. მეგობრებო, გთხოვთ ვინმე თარგმანი უზრუნველყოს ახლოს ვინც არის? გამარჯობა, მოგესალმებით. მას ეს არის ერიკა კოუპლენდი, იგივე რიკა, როგორც მას ბევრი იცნობს. ეს არის მიშკას მეუღლე. Jarinets is responsible for this video and that they should be helping release Mishka from jail and from and KG from the phone. აჭარანეთი არის პასუხისმგებელი ამ ვიდეოზე და აჭარანეთმა უნდა ითავოს ის, რომ დაეხმაროს ბიშკას და KG-ს პრობიდან გათავისუფლებაში. For innocence, they are the cleanest people I know. They do not do drugs, they do not drink, they do not smoke, they do not drink. And I don't know why the police decided to plant drugs on them just to prove a point, okay? They could have just sneaked them. But what they're trying to do is take them away from their family, their just 2-year-old daughter, okay?
არიან, ასრიკ ამას თვა რომ ეს ფაქტები არიან უდანაშაულოები და ძალიან სამაჩვენო ფაქტი არის პოლიციამ ამ ნარკოტიკების ჩადები თითქოს რაღაცის ნიშნის დამტკიცებამ და თუ რაღაცა არის, მაგრამ სამარცხვინო ფაქტი არის და ყველა მის გვერდში ვიქნები, მიშკას გვერდში და ყველა გიორგის და იმ ადამიანის გვერდში, რომლებსაც უდანაშაულოდ ესე უსამართლოდ ეპყრობა პოლიცია. Thank you to everyone who came out today to support us. Mishka and KG are so happy that you are standing up for your rights, you are standing up for free speech. მეგობრებო, ჩვენთან ერთად არის ჩვენი ძველი მეგობარი, ჩვენი თანამებრძოლი გიორგი მაისურაძე, მას თქვენ ძალიან კარგად იცნობთ და მას უნდა რომ მოგვართოს. მოგესალმებით მეგობრებო, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ესე ხალხმრავლად ვართ შეკრებილი, ჩვენ ვაპროტესტებთ სახელმწიფო სადიზმის პოლიტიკას. იმიტომ რა პოლიტიკას დღეს ხორციელდება, ეს არის სახელმწიფო სადიზმი, ეს არის ზეწოლა და ძალადობა საკუთარ მოსახლეობაზე. არც ერთ ხელისუფლებას არ გასულია ასეთი ძალადობრივი აქტები, დაშანტაჟება საკუთარი მოსახლეობის, დაცენზურება, შეურაცხყოფის მიყენება, გამოძალვა, ეკონომიკური გაჩანაგება იმ ადამიანების, ვის წინააღმდეგაც ნარკოპოლიტიკა გამოიყენება. სირცხვილია და სამარცხვინოა მეერთე საუკუნეში ქვეყანას, რომელსაც დემოკრატიულობაზე, ევროპულობაზე, განვითარებულობაზე პრეტენზია აქვს და შუა საუკუნეების ინკვიზიციით კანონმდებლობა. სირცხვილი არის, სირცხვილი, როდესაც სადისტური მოთხოვნილებების ადამიანები არიან ხელისუფლებაში. ადამიანის უფლება და დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე სადისტური და ფაშისტოიდური ლოზუნგებით გამოდის. სირცხვილი არის, როდესაც დღეს ვიცე-პრემიერი, განათლების და მეცნიერების მინისტრი აცხადებს, რომ თურმე ვიდეო კლიპი ყოფილა ქართული სახელმწიფო ემბლიობის წინააღმდეგ მიმართული. როგორც განათლების და მეცნიერების სფეროს წარმომადგენელი მიმართავ და უპასუხებ ბატონ ალექსანდრეს, რომ თქვენნაირი ლოგიკის ადამიანების განათლების და მეცნიერების მინისტრად ყოფნა არის სახიფათო ქართული სახელმწიფო ემბლიობისათვის. სახიფათოა და შემზარავი, როდესაც კარგავთ რწმენას სამართლის და სამართლიანობის, როდესაც სასამართლო შეიძლება იყოს მარიონეტი მაფიოზური გარიგებების, ძალადობრივი გარიგებების და ასე შემდეგ, როდესაც სასამართლო უაპელირებელია პოლიციის თუ პროკურატურის გადაწყვეტილებებს, როდესაც ხელისუფლებისგან დალკეული შტოები არ არის დაყოფილი და დამოუკიდებელი. აღარ რჩება სამართლის იდეა, სამართლის წმენა. ეს არის დიდი კატასტროფა და ეს არისება. ყოველი ჩვენთაგანი იქნება პოტენციური კანდიდატი ჯიბეში რაღაცის ჩაგდების, ზეწონის, ძალადობის და გამოძალვის. ეგ უნდა გავიგონოთ, აქ საქმე არ ეხება ნარკომომხმარებელს, ნარკოტიკის მოყვარულს თუ ნარკოტიკზე რაც გინდა ის დავარქვათ. ეს ეხება ყველა მოქალაქე საქართველოში, ყველა მცხოვრებს ვინც აქ არის. ამიტომ ხმა უნდა ავიმაღლოთ კიდე უფრო ხმა მაღლა. მე მგონი პირველი დღე როდესაც რუსთაველის გამზირი არ არის დაკრაცებული, მაგრამ არა უშავს ჩვენ საკმარისი ბლან ხერდა ვამხიარულებ დაკავრობას. თუ შეგიძლია ტელეფონები არ თეთრო გავანათო და კარგად გამოცდეთ. ჩვენთან ერთად რა თქმა უნდა არის ჰიპ-ჰოპ მომღერალი მისი ნახედავი წარმოქმნის შარლოტიბა და კაკი. შეკრების მიზეზი და ჩვენთვის ორი და ყველაზე მთავარი მიზეზი, ერთი ფაქტი რაც მოხდა, როგორც მოხდა და მეორე ყველაზე მთავარი
ის ადამიანური ღირებულებები, ვისთვისაც ჩვენ ადამიანები ცხოველებისგან განსხვავდებით. ეს არის სიტყვის თავისუფლება, ეს არის გამოხატვის თავისუფლება. ეს არის ყველა ის უფლება, რის გამო ჩვენ ადამიანები ვქვია. ამ ყველაფრის შენებაში თავისი წვლილი, დიდი წვლილი უნდა შეიტანოს სახელმწიფო და მასთან დაქვემდებარებულმა ყველამ ორგანომ და ისევე როგორც ჩვენ ერთად უნდა ავაშენოთ ის, რისთვისაც ჩვენ ვიბრძვით. ერთად უნდა ავაშენოთ თავისუფლება. სამწუხაროდ ხდება ისეთი ფაქტები, რაც ჩვენ ყველას აბსოლუტურად, ყველა აქ ცხოვრები ადამიანის, საქართველოში ცხოვრები ადამიანის სურვილია ნორმალურ დემოკრატიულ ქვეყანაში ცხოვრება. სამწუხაროდ ხდება ფაქტები, რაც ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება. მე ვგმობ ყველაფერს იმათ, რაც ეწინააღმდეგება ადამიანის თავისუფლების შეზღუდვას. მე ვგმობ ჩემი ძმაკაცების და კოლეგების უკანონო დაკავებას. და იმეც ვიტოვებ, რომ პროკურატურა და სასამართლო მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას და მიიღებენ ისეთ გადაწყვეტილებას, როგორიც საჭიროა და ბიჭები განთავისუფლდებიან. მადლობა. მე ჯერომია. თავისუფლება მისკას და გიორგის. თავისი მოქალაქეები, რადგან წვიმაში ისინი თავისუფალ სიტყვას იცავენ და სიმართლის ადარაჯოს ედგარა. დღეს აქ ვერცერთი პოლიტიკური პარტია პლიუსებს ვერ დაიწერს, პლიუსებს დაიწერს ხალხი, რადგან ისინი მართალი სიტყვის ადარაჯოს ედგარა. და მე მაინც იმედი მაქვს, რომ სასამართლო მიიღებს მართალ გადაწყვეტილებას. თავისუფლება პირშა მაფიას! მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. მე ძალიან ვამაყობ თქვენით. დღეს ჩვენ შევიკრიბეთ ჯანსაღის სამოქალაქო საზოგადოება. ეს არის ხმა, რომლის გაგებაც მოუწევს ხელისუფლებას. ჩვენ ერთად უნდა დავასრულოთ ეს ფაშისტური ნარკოპოლიტიკა და უნდა გავხატოთ ჩვენი ქვეყანა უფრო უკეთესი, ვიდრე დღეს არის. ამაში უნდა შევიტანოთ წვლილი ყველამ ერთად. სისტემა, რომელიც არ არის ორიენტირებული ადამიანის თავისუფლებაზე, ღირსებაზე, უკეთეს მომავალზე, ეს სისტემა აუცილებლად დაინგრევა. დაანგრევაში ჩვენ წვლილი შევიტანთ დამოუკიდებელი ჯანსაღის სამოქალაქო საზოგადოება. დიდი მადლობა ყველა თქვენგანს ამისთვის. მეგობრებო, ჩვენთან არის გიორგის მეგობარი გვანცა ხონელიძე, რომელიც ათქონა ძალიან ეგრილობს ამაბეთთან დაკავშირებით და უნდა რომ ორი სიტყვით მოგმართოს ჩვენ. მოგესალმებით, მე რამოდენიმე დღის წინ ნახე გიორგი და მიშკას პროცესი. ნახე როგორ განწირულად და უაზროდ და შეშინებულად დებდნენ ბრალს, უყურებდი იმ ბრალდებლებს, რომლებსაც თვითონაცარს ჯეროდნენ იმ სიტყვების, როცა ამტკიცებდნენ, რომ ეს ბიჭები თურმე არიან საშინელი დამნაშავეები. ყველამ იცოდა, ყველა ბრალდებელმა იცოდა, რომ ეს ბიჭები დაჭერილები არიან და ამ ბიჭების სიცოცხლე უნდათ განწირონ, იმიტომ რომ მათ გადაიღეს კრიტიკული კლიპი, იმიტომ რომ მათ სიტყვის თავისუფლება, მათ განახორციელეს თავიანთი სიტყვის თავისუფლება. მე მინდა დაფიქრდეთ. მე მინდა დაფიქრდეთ ერთ რაღაცაზე. დღეს დილას გიორგიმ და მიშკამ გაიხვიძეს დანის ციხეში. თითოეული დღე, რომელსაც ისინი გაატარებენ ციხეში, არის მათი გაუბედურებისკენ, მათი მომავლის დანგრევისკენ გადადგმული დღე. გეხვეწებით, თქვენ
მინდა მარტო გადაუხადო ყველა გიორგის და მიშკას მეგობრებს, ახლოს რომელიც აქარია და ძალიან ნერვიულობენ და მიცემათ პირობა ჩერა, რომ სულ რამოდენიმე დღეში ეს ადამიანები იქნებიან გარეთ, იმიტომ რომ სიმართლეს ვერ აღუდგება ვერავიცი და ეს ერთიანობას და შვენ როგორც აქამდე არავის არცერთ დასარალებულს არ მივატოვებთ არსაც არცერთი წამი ბოლომდე ვიბრძოლოთ მათთვის. ჩვენთან არის გურამ იგნაცე იემსის იურისტი და თეთრი ხმაურის მოძრაობის აქტივისტი, რომელიც გვესაუბრება თემის ტურუას საკითხთან დაკავშირებით, საქმესთან დაკავშირებით. გამარჯობა მეგობრებო. საპოლიციო მუნდირს არ ლახავს გამოხატვის თავისუფლება, პოლიციის მუნდირს არ ლახავს თუნდაც კრიტიკული, თუნდაც გაშარჟებული ვიდეოკლიპი და დიდი ხანია დღეს არსებული ნარკოპოლიტიკა გაცდა ადამიანზე ზრუნვას და დღეს უკვე ვხედავ ჩვენ კონკრეტულ ცენზურის მცდელობებს და ვხედავ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის მცდელობებს. ეს არასდროს არ გაუვათ არც სამართალდამცავებს და არც სხვა არავის, რაც შეიძლება მუნდირს ამას როგორც თქვი უკვე არ ზღუდავს და არ ნახავს ესეთი ვიდეოები, რომელზეც საუბარია. საპოლიციო მუნდირს ნახავს ესეთი შემთხვევები, როგორიც არის დემონსტრუას საქმე, რომელიც გუშინ ძალიან სიმბოლური იყო. ეს ამბავიც, რომ გუშინ დემონსტრუას საქმეში ბრალდებული ადამიანი სასამართლოს უნდა უდანაშაულო. აზრი არ აქვს. აზრი არ აქვს ამ ადამიანს. აზრი არ აქვს დემონსტრუას საქმეში დამნაშავე დაიშება თუ არა. ჩვენ ყოველთვის გვემახსოვრება ეს საქმე როგორც სიმბოლო არსებული მომპალი ნარკოპოლიტიკის, არსებული უსამართლო, ასოციალური, რეპრესიული სახელმწიფო მიდგომების, რომელიც ორიენტირებულია მხოლოდ მუდმივი ახალი სხვერპლის წარმოებაზე, მუდმივი ახალი სხვერპლის გაჩენაზე ქვეყანაში, იმისთვის რომ ეს აღარ მოხდეს მუდმივად სულ ყურადღებით უნდა ვიყოთ და აღარ უნდა დაუშვათ მსგავსი შემთხვევები. ჩვენ შარშან უკვე განვიცანეთ ესეთი მსხვერპლი და დღეს გავართ იგივე საშროების წინაშე, რა ორი ახალგაზრდა რუიდან ოცლამდე წავიდეს ციხეში. ეს არ უნდა მოხდეს და ამაზე სახელმწიფოს უნდა მოუთხოვოთ დროული პასუხი. მადლობა. მადლობა გურამ. ნამდვილად აი ეს დიდი მოძრაობა, რომელსაც ჩვენ ამ ქვეების და წლის განმავლობაში ვაკეთებთ, არის ჭეშმარიტ და საზოგადოებრივი ფართო მოძრაობა. ჩვენთან არის აუდიტორია 15 წარმომადგენელი, გიორგი სოფრომაძე. გიორგი თო. ცის პოლიციური რეჟიმი! გუშინელი შემთხვევა არის ფაქტი იმისა, მაშინ როდესაც დემონსტრუა მოკლეს. მანამდე ჩვენ ვიყავით ქუთაისში, ჩვენ შემოვიარეთ ბევრი ქალაქი, ჩვენ შემოვიარეთ პერიფერიები, სადაც ადამიანები სოციალური და ეკონომიკური ჩაფრის ქვეშ იმყოფებიან. ისინი ექცევიან ზუსტად არსებული პოლიციური რეჟიმის წნეხის ქვეშ. პოლიციური რეჟიმი ეწინააღმდეგებათ მათ, მის თავზე და ზის პოლიტიკური და ეკონომიკური ელიტა. პოლიციური რეჟიმი ჩაგრავს მათ, ვინც ეწინააღმდეგებათ ზუსტად იმ ხალხს, რომელიც დღეს აქ დგას. პოლიციური რეჟიმი ზუსტად იყენებს საშუალებას და ეს საშუალება არის არსებული ნარკოპოლიტიკა. დღეს ჩვენ უნდა ვებრძოლოთ სისტემას ძირეულად, დღეს ჩვენ უნდა დაუპირისპირდეთ სისტემას ძირეულად და არავითარ შემთხვევაში შეცვლილი კონკრეტული პოლიტიკა არ უნდა გამოდგეს ზედაპირული. ჩვენ უნდა შევცვალოთ მთლიანად სისტემა, სისტემა რომელიც ჩვენ უნდა დავაკრიოთ. გუშინელი დაკავებები დემონსტრუას თვითმყოფადე მიმყვანი ადამიანის გათავისუფლება, სამკრედიის შემთხვევა, სხვა მთელი რიგი წეხი, რომელიც მოემართება ელიტების მხრიდან, გვიპირისპირდება ჩვენ. და თავსაკ და ვინ ვართ ჩვენ? ჩვენ ვართ ხალხი,
რომელიც იწვის თავისუფლებისთვის. Არის სოლიდარობა, რომელიც დღეს ჩვენ არწვიმის ქვეშ გვაერთიანებს. პოლიციის დღევანდელი უკან დახევა, პოლიციის დღევანდელი ფასადური ქმედება, პოლიციის მხრიდან უსტაველის გაწილის გათავისუფლება ჩვენ ვერ მოგვატყუებს და ამას გავხდით პრეცედენტად, რომელიც უნდა იქცეს პერიფერიების გათავისუფლების წინაპირობად, რომელიც უნდა იქცეს ჩაგვრისგან გათავისუფლების წინაპირობად. ეს ჩაგვრა არ უკავშირდება მხოლოდ ნარკოპოლიტიკას, ეს ჩაგვრა უკავშირდება შრომით მდგომარეობას, ეს ჩაგვრა უკავშირდება განათლების სისტემას, ეს ჩაგვრა უკავშირდება ელიტებს, რომლებიც ყოველდღიურად ცდილობენ რომ მაქსიმალურად მოახდინონ დეორგანიზება ხალხის. ჩვენ ეს არ უნდა დაუშვათ, მათ ეს არ უნდა გაუვიდეთ. სოლიდარობა, თავისუფლება, თანასწორობა, ძის სისტემა, რომელიც ადამიანებს ავითარებას იარდებს. მადლობა გიორგი. გიორგი და გიორგი თეგურია, დაგიჭირეთ!
ცხოვრება აქვს, მე ვცხოვრობ სახელმწიფოში, სადაც მოსახლეობას შეუძლია გაერთიანდეს უსამართლობის წინააღმდეგ. და ანუ ჩვენ თამამად შეგვიძლია, თუ სისტემა გვიცხადებს ომს, ჩვენ შეგვიძლია მოვიგოთ ეს ომი. Система унда дайгрес. Thank you.
მე ბევრი აღარაფერი მაქვს საქმელი, უბრალოდ მინდა გიხსნათ რომ მიყვარხართ და ვამაყობ თქვენით. ვამაყობ იმით რომ გონდა შანსი ამდენი წლების განმავლობაში მებრძოლა თქვენთან ერთად და ვამაყობ იმით რომ ეს შანსი მექნება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ჩვენ შევცვლით სისტემას, ჩვენ შევცვლით მომავალს, ჩვენ იქნებით ერთად ყოველთვის.